და ჰაი მეგობრებო, ესე ჩვენი შემდეგი ვიდეო. დღეს ვიდეოში ახალი წევრი გვყავს, როგორც ყოველთვის სუპები ადვენტურე, მაგრამ იგივე დროს არა. დღეს ცოტა განსხვავებული ვიდეო იქნება, იმიტომ რომ ორნი ვიქნებით სუპერ VR ადვენტურეში. აი ჩვენ და დათვს ჩაეძინა. დღეს იქნება ჩემი და მესალმე. ჰაი მეგობრებო, მე ვარ მარიამი და მე ვითამაშებ ახლა სუპერ VR-ს. ეხლა მოკლედ მე წადი მოვეტყვი რაღაცებს, ეგ შესაძლოა ვერ უნდა დავხუროთ ჩვენ კარგი, წადი იქ კარგი. მოკლედ მეგობრებო, შევალთ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ჩვენ ვერ გავაკეთებთ ისე, რომ ჩვენ ერთმანეთისთვის დაჯოინებულიყავით, მაგრამ შევიძავთ, რომ ცალ-ცალკე ვიყოთ თან და ეგრე ვითამაშოთ, ხო, სხვადასხვა ვერსიები, ანუ უყურე როგორი რაღაცა ჩემი დის ტელეფონში არის ორი ვერსია და ჩვენ ტელეფონში არის განახლებული ვერსია, ხუთი ვერსია და ორივე ხედიდან დავდებ და რა ვიცი, იმედია მოგეწონებათ და კარგით იქნება ყველაფერი. როგორც გითხარით, ეგ უნდა შევსულიყავი 50 გამომწერზე, ძალიან ცოტა გვაკლია მინდა გითხრათ. ჩემ დას ჯერ ბევრი რამე არ დაუხურია, ახლა ხურავს და ვიდეოს ჩასწვრივ აქ მასაც. მეგობრებო, თქვენ შეიძლება რომ გამოგვიწეროთ კომენტარს. ძალიანაც არ გაძალებთ მე. ანუ თქვენ თუ გამოგვიწერეთ, ჩვენ ძალიან გაგიხარდებათ. და ეხლა მეგობრებო, უყურეთ, ჩვენ შევალთ იმ მაპზე, ახალ მაპზე. მინდა მოგილოცოთ, ჩვენ გავაკეთეთ ისეთი რაღაცა გავაკეთეთ, ანუ snow ბიომი დავხურეთ ერთ ვიდეოში, მეგობრებო. ჩვენ როგორ შევძელით ეს არ ვიცი იმ ბიომი, პირველი ბიომი რაც იყო, მგონი სამი ვიდეო დაგვჭირდა მაგისთვის. და აბა იმას როგორ ვიზავთ? ეს წესი ცოტა დიდი ხანში უნდა დავხუროთ, მაგრამ რავი, რასაც ვიზავთ, ვიზავთ, ჩემო მეგობრებო. მე თან ეს თავ შეიძლება და შემიძლია რომ სხვა რამეც კი გადამეღო, მაგრამ მე ვუთხარი რომ მეც მანქი ამ სუპერ ბიომს გადავღებ. ანუ სუპერ დაყვარს, იცი? ოპა, ოპა! აბა წავიდა. ოპაც, ოპაც ხალხო, ეს რა არის? და უკვე ეს ვიდეო. კაი, მანქანა კი მყაო მე. ჩემ დასთან რა ხდება? წინამდე ჩემი ძმაც შეიძლება გადაიღოს. არა, გადაღებით არა, სახეებს არ ვაჩენთ. მე სახეებს მაინც არ ვაჩენთ. ოპა, რა მის ნიანგებმა დამიჭირეს. სალამი ნიანგო. ოპა, პირველი დათვი დახსნილია. ოპა, სავკარგეთ ფულები როგორც ყოველთვის. აქ მანქანა დავისვათ მაინც ყოველ შემთხვევისთვის. ფულები არ გავკარგეთ, რა თქმა უნდა. ანუ მეგობრებო, ეს იმხელა მაპია, რომ ერთ ვიდეოში და ორ ვიდეოში ვერ დავხურავთ რა. აბა წავედით, აბა წავიდა. ოპაც. მერე იქ ოქროს მანქანა არის. ოპაც, ოპაც მეგობრებო. ჩემი დაც კარგა აკეთებს ყველაფერს, ახალია თან პირველად თამაშობს, საერთაშორისო თამაშია. მეგობრებო, ხვალაც დაიდება სუპერ ბიარ ადვენტური, ხოლო ჩემ დასთან ერთად ვერ დაიდება. აი დღესაც შეიძლება კიდე დავდო ვიდეო. აი როგორი გამოხმაურებები ექნება ვიდეოებს. 2 hours later. ოპა, მეგობრებო, ავედით, ჩავთემით ვიდეო. აუ, ეს გამოგვრჩენია ფული, ავიღოთ, იმედია თავს არ მოგაწვენთ ამ ფულის აღებებით. აბა, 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 აბა. ერთი ქული მაქვს. არ მაქვს. მეგობრებო, ცოტა ხანი ჩემ დას მივეხმარები, ეს ძალიან უჭირს და. არა, არ კაი, მოიცა, მოგეხმარე. მეგობრებო, ჩემ დასაც დავეხმარო, სავიდეოები დაგეწყება. მე უკვე სამი ადამიანი გავათავისუფლე. სამი ადამიანი რა, სამი დაფილი გავათავისუფლე. მე ახლა ვიდეო დამიწყო მეგობრებო, დავაპაუზებ. მეგობრებო, ჩემთანაც დაწერეთ, გადავიღოთ თუ არა ვიდეო Brawl Stars-ზე, მე და ჩემმა დამ. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, გამოწერა არხის, გააქტიურეთ ზარის სალაპი, რომ არ გამოგრჩეთ ჩვენი შემდეგი ვიდეოები და კომენტარებში დაწერეთ რა კონტენტი მოგწონთ, სუპერ ბიარაღი მოგწონთ თუ სტილ ბრეინროთი. ასევე დღეს ვინც მბაპეს ფანები ხართ, ან ვინც ჰალანდის ფანები, დღეს მბაპეს თამაშია. მე ჰალანდისკენ ვარ და ვინც მბაპეს ფანები ხართ და ზოგიერთი ჰალანდის ფანები, გისურვებთ წარმატებას თქვენი გუნდის გამარჯვებას, თქვენი საყვარელი ფეხბურთელის გამარჯვებას და ასევე იმასაც გისურვებთ, რომ ყველაფერი კარგად ნახოთ ვიდეოში. მეგობრებო, უკვე მართლაც რომ ძალიან ბევრი დაფი გავიხსენით. ცოტა ხანი დავაპაუზებ, გავივლი, გამოვლი, რაღაცა იქნება, რაღაცა იქნება და დაგიბრუნდებით ჩემო მეგობრებო. მეგობრებო, აქ უყურე ახლა რა ფერი მანქანა იყო ეს? უი, აქ არა. არა უშუალოდ ჩემო მეგობრებო. აუ, ეს ჰარდია მეგობრებო, ეს ჰარდია და აი ესეთი კონტენტს რო ვიღებ და ესეთ კარგ ვიდეოებს როგორ არ ვიმსახურებ ლაიქებს. დაალაიქეთ მეგობრებო ვიდეოს. მე წავიდე. ნო, ნო, გადავრჩი. ვახ, სად გადავრჩი მეგობრებო? მე ერთ ქულა მეგობრებო, სად გადავრჩი? უფრო, უფრო, უფრო. არა, ჩავარდით, მეგობრებო. გავივლი, ისე იქნება, რომ დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ასევე დაწერეთ, გადავიღოთ თუ არა ხვალე კლავიატურის თამაშის განახლებაზე. აუ, ეგ ძალიან მიყვარს მეგობრებო მე. მეგობრებო, წამებში რა ვქენითო? დავიხსენით თავი ვიდეო გადავიღოთ, რომ გაჩვენოთ მე რეები მოხდა საუკეთესო ნაწილები რომ მოვიღოთ. ოპა, ოპა, ეს უკვე მომწონს მეგობრებო, ეს უკვე მომწონს, უკვე აქ ვართ. უკვე იმაზე ვფიქრობ, ამ ვიდეოში დავხურავთ თუ არა ამ თამაშს. რაღაცა არ მგონია თან, მაგრამ აი მაინც შევეცდები ყველანაირად, ჩემო მეგობრებო რა. თქვენ ჩართული გაქვთ თუ გამართული? მე ჩართული მაქვს 8 წუთზე ვარ. ახლა რაღაც 8 წუთზე ვარ. მეგობრებო, ამ ფულებს ავიღებ და დაგიბრუნდებით, რა თქმა უნდა, დაუყურეთ. მეგობრებო, მე ერთი ფოკუსი ვიცი, უყურეთ. ხედავ მეგობრებო, რა მაგარი ფოკუსი ვიცი. ხედავ, აი ხედავ. ოპა, ეს You want to create a game? მეგობრებო, უკვე სად ვარ? არა, ნონი ჩავარდი. Oh my god, მეგობრებო, ეს რა ვქენი? ლეჯენდარი მოვახდი. მეგობრებო, აი ყველანაირად ვეცდები, რომ იმ ვიდეოში აი ეს დათუნია დავიხსნო. 125 ხო? მალე 125 მგონი იქნება. კაი მეგობრებო, ეხლა იცი რა ხო ზავ? ცოტა ცოტა ხანი დავაპაუზებ და დაგიბრუნდებით როგორც ყოველთვის საუკეთესო მომენტებზე. კარგით მეგობრებო? მეგობრებო, დაძაბული მომენტი და გადავრჩით. მეტად დათუნია დრუნჩა სად არის? ოპა! ეს დათვიც დავიხსენე. PS. დავდგათ ეს. იმედი არიან ისინი, ხო. დავაპაუზებთ მეგობრებო და რომ მივალ დაგიბრუნდებით. მეგობრებო, აქ ვინ დავიხსენეთ, უყურეთ? დათუნია. აი მეგობრებო, დავძაბა. ხო და ამას როგორ უნდა რო ამას უყურე რა რთულზე ვარ. ამას საიდან უნდა? უშუალოდ. საიდან? ხო. მეგობრებო, ბოლოში მივალ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, სად ვართ არ ვიცი. არ ეს რა არის? ადექი რა. რაღაც გავაღვიძე. ეგ არის მოვკალით მეგობრებო. აბა რა. დავიხსენეთ ის და თუჯაც. აი ძალიან რთულია მეგობრებო და როგორ არ ვიმსახურებთ ლაიქებს, როგორ? ეს მეგობრებო, ესეც ჩვენი მეშვიდე დათვი და მერვეც დაგვრჩა. და მერვეზე 121 გვაქვს და 125 გვინდა ლარი. მეგობრებო, უკვე 122. 125 სად არის, ბიჭო? მეგობრებო, ლეგენდარული რაღაც ხდება. 125, აბა რა, მეგობრებო, ჩვენ ეს შევძელით. შევძელით, ლეგენდები ვართ, აბა რა, მეგობრებო. და ერთი ცუდი ამბავი მაქვს, ჩემ დას ძალიან ცუდი რამე დაემართა რა. ანუ ისე კი არ დაემართა, ანუ სუპერ ბეარ ადვენტურაში ხო იყო შესული მეგობრებო რა. ამ დროს, როცა ჩემი და სუპერ ბეარ ადვენტურაში იყო შესული. გამოვიდა შემთხვევით და ხელახლა უწევს ფულის აგროვება. კაი, დავაპაუზებ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ამას უყურეთ, აბა. კაი, გოლდენ მანქანა, გოლდენი. ჩვენ ერთი ჩესტი დაგვრჩა და იქნება იმ გემბანზე იყოს, ვნახოთ. დავაპაუზებ მეგობრებო. მეგობრებო, არ იყო, მაგრამ. ამ დღეისათვის სულ ეს იყო ეს ვიდეო. ყველას წარმატებები და აბა კარგად. ფირის თქვენთან იყო როდინა დუაზონა და ჩემი არხითაც დაიბერო. აბა კარგად. ჩემი დის ტელეფონითაც როგორც ხედავთ.